საეჭვო სია, რომელიც მეცხრე არხს მიაწოდეს, შეიძლება თორა საქმე გქონდეს ამორჩეულის მოსყიდვასთან. სიაში აღრიცხულია 300 პირი, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ბინებში ცხოვრობს. ერთი შეხედვით საეჭვო იმაში, რომ სახელმწიფო შეიძლება საკუთრებაში გადასცემდეს ბინებს იმ ადამიანებს, ვინც წლებია იქ ცხოვრობენ, არაფერია, თუმცა კითხვებს სიაში მითითებული ერთ-ერთი გრაფა აჩენს, სადაც გარკვევით წერია: პოლიტიკური მხარდამჭერი. Არის ასეთი მინაწერი: კუდმა არიცის. Კონების ადგილმდებარეობა: ქალაქი მცხეთა, არმაზის ქუჩა, რკინიგზის ყოფილი საცხოვრებელი კორპუსი. მესაკუთრე: საქართველოს ეკონომიკის სამინისტრო. ფლობელს დაკავებული აქვს 70 კვადრატული მეტრი. პოლიტიკურად მხარდამჭერი, კუდმა არიცის. Ამ სიაში შესულ ადამიანებს პოლიტიკური სიმპათიის გარდა ერთი საერთო პრობლემა აქვთ: დაუკანონებელი ფართი, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაშია. Სულ 29 ობიექტი, სადაც 99 ოჯახი ცხოვრობს. საერთო ფართი 6000 კვადრატული მეტრი. სიის შესახებ ინფორმაციის მიღებას ჩვენი გადამღები ჯგუფი ცხეთის რაიონის გამგეობაში ცდილობდა. მეცხრე არხის შეკითხვაზე პასუხის გაცემას გამგებელმა კაბინეტში ჩაკეტვა არჩია. სიების შესახებ ჩვენი შეკითხვა არ გაგკვირვებია გამგებლის მოადგილეს გივი მაისურაძეს. პასუხის გაცემას არაპირებთ ამ სიებთან დაკავშირებით. როგორც აღმოჩნდა, გამგეობაში სიების არსებობა იციან, თუმცა შეკითხვებზე პასუხისგან თავს იკავებენ. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სიაში მითითებული რამდენიმე მისამართისა და გვარის გადამოწმება სცადა. მათ შორის ანდრო კალანდაძის, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ცხეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. მისი გვარი ჩვენ სიაში აღმოჩნდა. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივ შტაბში საუბარი არ სურთ. ქართულ ოცნებაში კი სიების ნახვის შემდეგ ვარაუდობენ, რომ შესაძლოა პოლიტიკური მხარდამჭერთა ჩამონათვალი ადგილობრივ ხელისუფლებას მათთან გარიგებისთვის ჭირდება. ხალხს არჩევენ იმის მიხედვით, ვინ არის მათი მხარდამჭერი და ვინ არა, ვინ არის ნეიტრალური, ნეტად ნეიტრალურებს რა ბედი ეწევა. მეცხრე არხისთვის სიის მომწოდებელმა არც ვინაობის და არც წყაროს განხელა არ ისურვა.